საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ საკონსულო აღრიცხვაზე დაყენების პროცედურაში კორექტირება შეიტანა. საკითხი საზღვარგარეთ, საცხოვრებელი ადგილიდან ცნობას ეხება, რომლის წარდგენის ვალდებულება სამინისტრომ გასულ თვეს შემოიღო. სამინისტრომ საჭირო დოკუმენტებს საცხოვრებელი ადგილიდან ცნობაც დაამატა, ასეთი ცნობის წარდგენის ვალდებულების დაწესებას არასამთავრობო სექტორის პროტესტი მოჰყვა. მათეს დეტალი უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეების მიერ არჩევნებში მონაწილეობის მიღების გართულებათ მიიჩნიეს. არასამთავრობო სექტორის პროტესტის შემდეგ საგარეო საქმეთა სამინისტრომ დამატებითი ცვლილებები კიდევ განახორციელა და დაადგინა, რომ ადგილსამყოფელი ქვეყნის სპეციფიკიდან გამომდინარე ასეთი ცნობის არარსებობის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება პირმა წარადგინოს სხვა ოფიციალური დოკუმენტი, რომლითაც პირის საცხოვრებელი ადრილის შესახებ ინფორმაცია დასტურდება.